გამარჯობა მეგობრებო, უნდა ვირჩიოთ თვალის ჩრდილები. მაკიაჟი. მეცხრე ადგილი. არ მოგწონს? რა? ერთი შენ, ერთი მე. მილენა მეცხრეო, ეხლა ჩემი. ვაუ, მომწონს მესამეზე. ეხლა შენ. მეორეზე. კაი ბატონო, კაი, ვარდისფერი წამწამები, თვალის ჩრდილი მეთქი და კაი იყოს მაკიაჟი. არ ვიცი, მეშვიდეზე. ძალიან მაგარია მართლა, ძალიან მაგარი შესრულებულია. ნუ სადმე ღამის კლუბში რატომაც არა. კაი მეხუთეზე. მეათეზე დავაყენებდი მე პირადად. არა, იქნებ უფრო ცუდი შეგხოდეს მე რას გააკეთებ. ნუ კაი, ასე ვთქვათ, ნორმალურია. ნატურალი. ნატურალი, ხო. ისევ იგივენაირი. და მეათეზე. აუ, რატო ქენია ახლა? ის ხო იყო ახლა მეათეზე დასაყენებელი. იყო თუ არა? ეგ არის მეათეზე დასაყენებელი. არ არის, მეცოდება, ძალიან მეცოდება. აი, ხელი არ მიდის, არ უნდა ხელს მეათეზე რომ დააჭიროს. კაი, მაგრამ სხვა გზა არა გვაქვს. ბევრი ლაიქები და კომენტარები, 500 ლაიქი და მეორე ნაწილი იქნება აუცილებლად, ასე რომ მოდით ძალიან ვიჩქაროთ. პაკა.